19 წლის ზურაბ ჩაფიძე იუნგის სარკომის დიაგნოზით 6 თვის მანძილზე გერმანიაში მკურნალობს. მას უკვე ჩაუტარდა ოპერაცია, რომლის შედეგადაც ფეხზე ბარზაყის ძვალი იმპლანტანტით ჩაუნაცვლეს. ერთი კვირის წინ ვიყავი ჰამბურგში და ნახე, თუ როგორ ცდილობენ იქაური ქართველები მის დახმარებას. სტუდენტი თუ არალეგალი გაჭირვებით გროვდება თანხები, არ ვარ სამწუხაროდ ამდენი ქართველი აქ. მას უკვე გაუკეთდა ოპერაცია, ახლა უკეთდება ქიმიოთერაპია. მის უწყვეტობა ზურასთვის სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს, დარჩა 6 პროცედურა. ამ სტატუსს ზურას მეგობარი სოციალურ ქსელში არცელებს. მაცნეს გადამღები ჯგუფი გერმანიაში ზურას დაუკავშირდა, როგორც გაირკვა, ქიმიოთერაპიის დარჩენილი კურსისთვის მას დაახლოებით 40,000 ევრო ესაჭიროება. თუ კი მკურნალობა დაგეგმილი პროცედურების მიხედვით არ ჩატარდება, შემთხვევა შესაძლოა ლეტარნოურად დასრულდეს 19 წლით. საქველმოქმედო აქციაში მსურველებს შეუძლიათ დარეკონ ნომერზე 09-01-30-00-03 ან თანხა მითითებულ საბანკო ანგარიშზე გადარიცხონ. ოპერაცია რო გაიკეთა, ქიმიას უკვე აღარ უკეთებდით და გადაწყვეტეს რომ წამოეყვანეთ და წამოსულიყვანეთ და არ ვიცი რა გამოაჩინა მე ეს ქართველები. იმათი დახმარებით მოხერხდა ეს რომ აუკრიბეს ეხლაც და ეს 7000 ევრო გადაიხადეს და უკეთებენ ქიმიას, მაგრამ უნდა წამოსულიყო, აღარაფრის საშუალება არ ჰქონდა. ბავშვები დადიოდნენ, ქველმოქმედება რაღაც ისე ითხოვდნენ და ამით აუგროვეს ფული, თორე ისე რაღაც დიდი თანხით ერთი ჯანდაცვა და მერია, მხოლოდ ისინი დაგვეხმარნენ, თორე სხვა არაფერი არ ყოფილა ისევ ჩვენით და რაღაც ცოტა საგროვდით და ამის შედეგად ეხა უკვე არანაირი რესურსი არ არის დარჩენილი და მართლა ყოველას მოუწოდებ რომ ბოლომდე მივიყვანოთ ეს საქმე და რავი ძალიან მთხოვ რომ ელემენტარულიც კი ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვისთვის.